სამომხმარებლო კალათის გაზრდილი ღირებულება და უკმაყოფილო მომხმარებელი. Როგორც წესი დღესასწაულის მოახლოებასთან დაკავშირებით ქართულ სამომხმარებლო ბაზარზე პროდუქტი ძვირდება, თუმცა ამ შემთხვევაში ამას სხვა წინაპირობა უძღოდა. Რეალიზატორები ამბობენ, რომ ფასების ზრდა ძირითადად დოლარის კურსის მატებამ გამოიწვია. ხშირ შემთხვევაში ცალკეულ ნაწარმზე ფასი სამჯერ გაიზარდა. Ფერმა მოიმატა ცოტა საერთოდ და უფრო მეტი თურქულ პროდუქტზე, რომელიც საზღვარგარეთიდან შემოდის. Dolaris kursi ცვლილებასთან ერთად ამის ფასიც მომატებულია და ადგილობრივი გლეხის იმდენად არ ამომატებული. Ყველაფერს ამბობთ, რაც პროდუქტია ყველაფერზე კომბოსტოს წინა წლებში ყიდით 50%-ად, ახლა არ დახევრათ ყიდით. მომხმარებელი რა ვიცი, ახლა დღევანდელი დღის რო განსაზღვროთ, პრეტენზიას არ ვიცით, ჩემთან კი აცხადებენ, რომ რატო ღირსო არ ნახევარი დაუშვათ ფასგან. Ალბათ ისე იქნება ყველგან. ახა გაჭირების იმითით არის ადამიანები გამოსულთორე ძალიან უჭირთ სან რაც შეიძლება მაგრად პირადად ჩემზეც აისახება და ნებისმიერ ადამიანზე გაზრდილმა ფასებმა ერთის მხრივ მოსახლეობის უკმაყოფილება გამოიწვია ამავდროულად კი მომხმარებელთა შემცირებულ რაოდენობაზე საუბრობენ ბაზრის თანამშრომლები უშოვა არ არის საერთოდ ორი დღე ახლა არის ხალხი თუ არა მე თარიელია ბაზარი არვინ არა ხოლო დღეს ახლა ამ დღეს დღესასწაულო ვისაც ცოტა აქვს, მან შემეინახა და კიდულობს, აბა რა, არ ხოლმე ბაღალიტია, ყველაფერი დაუმუშევა. გაჯივრება. მაგალითად, ჭადის ფული 10 თეთრიო, მეტი არ იყავთ გაძვირება. ყველი თავისთავად 7 ლარიაო და კი არის ცოტა გაძვირებული. ყოველ შემთხვევაში თითოეული კაპიკიც კი უკვე მოქალაქის იმაზე აღინიშნება და საშინელება. ძალიან ძვირია. ძველთან შედარებით ძალიან ძვირია. უჭირს ხალხს, ბევრს პურისპული არ აქვს, გამხელა ფასები ძნელია. უბრალოდ ჩურჩხელა რო იყიდო, ორი ლარი უნდა ერთსაც. როდის დასტაბილურდება ლარის კურსი, პროგნოზ ექსპერტები ამ ეტაპზე ვერ აკეთებენ. შესაბამისად, უცნობია, როდის დარეგულირდება ფასები ბაზარზე.